ერთაწმინდისგან მიმავალი გზა კასპში მდინარე თეთმის ხეობას მიუყვება. სოფლის ცენტრში მთის კალთაზეა გაშენებული წმინდა ესტატეს სახელობის ეკლესია. ერთაწმინდის ეკლესია საქართველოში ერთ-ერთი პირველი ჯვარგუმბათოვანი ნაგებობაა და მე-13 საუკუნის პირველი ნახევრით თარიღდება. ტაძრის ხანგრძლივი ისტორიული ცხოვრების შესახებ არავითარი პირდაპირი ცნობა არ შემოგვჩენია, მაგრამ არაერთი დაზიანება და რესტავრაცია განვლილ განსაცდელთა მეტყველი მოწმეებია. ერთაწმინდასთან დაკავშირებული საბუთები მცირე რაოდენობითაა დაცული და თვით ეკლესიის შესახებ ისინი არაფერს გვეუბნებიან. ტაძრის სახელწოდება ერთაწმინდა ქრისტიანული ეკლესიის მოწამე წმინდა ესტატესთან ასოცირდება. დროთა განმავლობაში ხალხურ გამოთქმაში ესტატე წმინდა ერთაწმინდად ქცეულა და ეს სახელწოდება მიუღია სოფელსაც უძველესი დროიდან. ესეთი გადმოცემა არის კიდევ, რომ როდესაც შაჰ-აბასმაო თრიალეთის ქედი გადმოიერა და გორისკენ მიდიოდაო, იმდენად გულზე შემოხვდაო, ეს უდიდესი, წარმოიდგინეთ, ძალიან დიდი ორ რიგიანი გალავანი 7 კოშკით ციხე ქალაქის ფუნქციას იძენდა ვაქაურობაო. ანუ როდესაც წერი მოდიოდა აქ, აი ამ ქართლის 15-20-25 სოფლის მოსახლეობა იყრიდა ხოლმე თავს, აქედან იცავდა ხოლმე თავს, გესმით? ციხე ქალაქის ფუნქციას ასრულებდა ერთ დროს. ეკლესიის დასავლეთით მიშენებულ თაღიან სათავს მთავარანგელოზისას უწოდებენ. მის კედელში გამოჭრილია ოთხკუთხა ხვრელი, რომელშიც გაყრილი ყოფილა ჯაჭვი. ერთაწმინდობა საქმოყავდათ სული თავადმყოფები. ჯაჭვით შეკრავდნენ, სკამზე დასვამდნენ და ჯაჭვის ორივე ბოლოს კედელში გაუყრიდნენ. მეორე დღეს ავადმყოფს აუშვებდნენ და ისიც განკურნებული მიდიოდაო. 1610 წლიდან ერთაწმინდის ტაძარი გიორგი სააკაძის შთამომავლების თარხან მოურავების საგვარეულო აკლდამას წარმოადგენს. ამ ტაძარში ამ ადგილასაა დაკრძალული გიორგი სააკაძის შვილის პატას თავი. ტაძრის კედელთან დევს საფლავის ქვა მხედრული წარწერით. აქა საფლავია გიორგი სააკაძის შვილი პაატა, რომელიც შაჰ-აბასმა მოკლა სპარსეთში. გიორგი სააკაძის საქართველოდან გადახვეწის შემდეგ ერთაწმინდა სამეფოს საკუთრება გახდა. 1642 წელს ქართლის მეფე როსტომმა ერთაწმინდის ეკლესია დაუბრუნა იორამ სააკაძეს. 17 საუკუნიდან ჩვენ ვიცით, რომ ტაძარს წინა მხრიდან მოშენებული ჰქონია, მინაშენი ჰქონია, რომლის მარჯვენა მხარეს ცანდებოდა. აქ არის ადგილი, სადაც თევდორე ღვთელი ეწამა კვერთელი და თევდორე ღვთლის წმინდა ნაწილები იყო მინაშენში დაბრძანებული. მარცხენა მხარეს კი გიორგი სააკაძის შვილის, პაატა სააკაძის თავი იყო ჩამობრძანებული ირანიდან. შემდგომო, როდესაც მინაშენი მოერღვაო, გიორგი სააკაძის შვილიო, პაატას თავიო შეაბრძანესო, სამკვეთლოს წინ დააბრძანეს შიგ ეკლესიაშიო, ტანთან ერთად, შემდგომ ასე წერენ ისტორიკოსები წერენ. და წმინდა თევდორე ღვთლის წმინდა ნაწილებიო ცოტა ზემოთ აწიესო, სადაც პატარა საყდარი წაუგესო ალუბლების ბაღშიო. ეს ახლა რამდენად დასტურდება ისტორიული ცნობებით, ამას ვერ გეტყვით, თუმცა ცნობებია, წერილობითი ცნობები ამის შესახებ არსებობს. 17 საუკუნიდან ვიდრე დღემდე ამ ტაძარს ფაქტიურად პატრონობს და უვლის გიორგი სააკაძის, ეს ერთ-ერთი უდიდესი სახელოვანი ჩვენი წინაპრების, ერთ-ერთი უდიდესი სახელოვანი გმირის ოჯახი და მისი შთამომავლები. მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში ტაძარი კაპიტალურად შეაკეთეს, ხოლო 1951 წელს სარესტავრაციო სამუშაოების შედეგად აღადგინეს გუმბათი, რომელიც დასავლეთით ეყრდნობა ორ თავისუფალ სვეტს, აღმოსავლეთით კი საკურთხევლის ბემის კედელთან შერწყმულ ბურჯებს. სავარაუდოდ გუმბათი თავდაპირველად უფრო ვიწრო უნდა ყოფილიყო, ვიდრე ახლა. რესტავრაციამდე გუმბათის ყელში 12 სარკმელი ყოფილა, ახლა 8. ტაძრის ფასადები მდიდრულადაა მორთული ლამაზი ჩუქურთმებით. ოთხივე ფასადზე შეწყვილებული სარკმლების კომპოზიცია შუაში ჯვრით. ყველაზე გულმოდგინე და შემკული აღმოსავლეთის ფასადი. ძეგლის სტილისტიკით მე-13-მე-13 საუკუნეების ტაძრების იკორეთის, ფიტარეთის, ბეთანიის, ქვათახევისა და წუღრუღაშენის მსგავსია. ჩვენ სტუმრები ყავდა, იაპონელი მეგობრები ყავდა, ხუროთმოძღვრები და თვითონ აი ამ სიძველეების სპეციალისტები და ერთ-ერთმა პროფესორმა ესეთი რამე თქვა, რომ 53 ტაძარი შევისავლეო საქართველოში შუა საუკუნეებისო და ესეთი ხუროთმოძღვრებითა და ხელოვნების ესეთი ნიმუში საქართველოში შუა საუკუნეების მეორე ტაძარი არ გავთ ქართველებს. ერთაწმინდის ტაძრის კომპლექსში შედის წმინდა ესტატეს სახელობის ეკლესია, გალავანი, სამრეკლო, ასევე სამონასტრო და სამეურნეო ნაგებობების ნაშთები. გალავანი ნაგებია ბრტყელი ნატეხი ქვით, ჰქონია 7 კოშკი, ახლა შემორჩენილია 2 კოშკის ნაშთი დასავლეთის მხარეს. აქვეა სამონასტრო და სამეურნეო შენობების ნანგრევები. სამრეკლო გალავნის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილშია ჩართული, თუმცა თავდაპირველი სახით არაა შემორჩენილი. ის ათეული წლის წინ დაანგრევიათ, რადგან ძველ სამრეკლოში ახალი ზარი ვერ ჩატეულა და ძველი
ადგილზე ანალოგიური ფორმის უფრო ფართო ორსართულიანი სამრეკლო აუგიათ. სამრეკლოს ზედა სართული მრგვალია, მას ოთხი თაღოვანი ხვრელი აქვს. თაღის ქუსლებს ზემოთ კედელი აგურისაა. თაღების შეერთების ადგილზე გამოყვანილია ბრტყელი აფრები. ამგვარად შექმნილ წრეს ეგრძნობა გუმბათის სფერული კამარა. ეს დამატებითი შენობა, რომელიც ახლა შენობის ნანგრევიღა დაგვრჩა, სავარაუდოდ სადაც გახდა რეზიდენცია ქართლის კათოლიკოსისა. ასეთი გადმოცემა. ტაძრის ეზო 2 ჰექტარი ყოფილა სიდიდით, რომელსაც 7 კოშკი ჰქონია ჩაშენებული, რომელსაც ყოველას თავისი გასასვლელები ჰქონდა მდინარეებზე. სამთავისა და გორის ეპარქია გაიყო და სამთავის და კასპის ეპარქია 2013 წლიდან არის, ასე ვთქვათ, დაარსებული. ეპარქიაში დიდი არა, პატარაა, მაგრამ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ტაძრებია. ვერ მონაზნობა ბევრი არ ყავს, მაგრამ მადლობა უფალს, ჯანსაღის სულიერი ცხოვრებით ცხოვრობენ. ერთაწმინდის სამონასტრო კომპლექსი ეს ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი ტაძარი არის. ერთაწმინდის წმინდა ესტატეს ეკლესიის ინტერიერის უმეტესი ნაწილი შელესილია. ტაძრის ჩრდილოეთის მკლავის ჩრდილოეთ კედელზე სამრეგისტრიანი მოხატულობაა. ზედა რეგისტრში ნადირობიდან დაბრუნებული წმინდა ესტატეს გამოსახულებაა. აქვეა გამოსახული ასევე სუფრასთან მსხვდარი მათი ორი შვილი. მეორე რეგისტრში წმინდა ესტატე თავისი ოჯახით მღვდელმთავრის წინაშე დგას. მესამე რეგისტრში კი საზეიმო ხასიათის კომპოზიციას ვხედავთ, რომელსაც სადაფონზე ოთხი წმინდანია გამოსახული. ეკლესიის მოხატულობა არა უადრეს მე-17 საუკუნეშია შესრულებული. აქაა გაბატონებული მუქი და მღვრიე ფერები, მონაცრისფრო, თეთრი, შავი, ასევე ოქროსფერი. ერთაწმინდის ტაძარში ამ ადგილას ყოფილა დაბზანებული წმინდა ესტატეს წმინდა ნაწილები. ასეთი ტრადიცია დღემდე არსებობს, რომ თუ ამ წმინდა ადგილის ქვეშ ადამიანის სამჯერ გაძვრება და სურვილს ჩაუთქვამს, აუცილებლად აუსრულდება. 2006 წლის 7 ნოემბერს საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულების თანახმად ერთაწმინდის ეკლესიას მიენიჭა ეროვნული მნიშვნელობის კულტურის უძრავი ძეგლის კატეგორია.